პავლე მოციქულისა წიგნი ფილიპელთა მიმართ, თავი მეორე. რაოდენი რაინ ნუგეშინის ცემაი ას ქრისტეს მიერ და რაოდენი ნუგეშინის ცემაი სიყვარულისაი, რაოდენი რაი ზიარებაი სულისაი, რაოდენი რაი მოწყალებაი და წყალობაი. აღავსეთ სიხარული ჩემი, რაითა მასვე ზრახვიდეთ და იგივე სიყვარული გაქუნდეს, ერთ სულ და ერთ ზრახვა იყვენით. ნურა რაით ხდომით გინაზვაობით, არამედ სიმდაბლითა ურთიერთას უმეტეს შეჰრაცდით თითოეული თავისა თვისისასა. ნუ თავისა თვისისა ხოლო კაცად-კაცადი თქვენი ეძიებნ, არამედ მოყოსისაცა თითოეული თქვენი. ესე ზრახვაი იზრახებოდენ თქვენ შორის, რომელცა იგი ქრისტე იესოს მიერ, რომელი იგი ხატი ღმრთისა იყო, არა ნატაცებად შეირაცხა ყოფად იგი სწორებად ღმრთისა, არამედ თავი თვისი დაიმდაბლა და ხატი მონისაი მიიღო და მსგავს კაცთა იქმნა და ხატითა იპოვა ვითარცა კაცი. დაიმდაბლა თავი თვისი და იქმნა იგი მორჩილ, ვიდრე სიკვდიდმდე და სიკვდილითა მით ჯვარისაითა. ამისთვისცა იგი ღმერთმან უმეტესად აღამაღლა და მიანიჭა მას სახელი უზეშთაესი უფრო ის ყოველთა სახელთაისა, რაითა სახელისა მიმართ იესო ქრისტესისა ყოველი მუხლი მოდრკეს, ზეცისათანი და ქვეყანისათანი და ქვესკნელისათანი და ყოველმან ენამან აღუაროს, რამეთუ უფალი იესო ქრისტე სდადიდებლად ღმრთისა მამისა. ვინაიცა საყვარელნო ჩემნო, ვითარცა ეგე ყოველადვე მორჩილ ხართ, ნუ ხოლო მისვლას ამას ჩემსა, არამედ აწ უფრო იზღა შორს ყოფასა ამას ჩემსა შიშით და ძრწოლით თვისა ცხოვრებასა იქმნოდეთ. რამეთუ ღმერთი არს, რომელი შეიქმს თქვენთანა ნებასაცა და შეწევნასა სათნოებისათვის. ყოველსავე იქმნოდეთ თვინ იერ დრწვინვისა და გული სიტყვათა, რაითა იყვნეთ უბრალო და უმანკო, შვილ ღმრთისა, შეუგინებელ შორის ნათესავსა დრკუსა და გვლარძნილსა, რომელთა მიერ ჩნდეთ ვითარცა მთიებნი სოფელსა შინა. სიტყვაი ცხოვრებისაი გაქუნდინ სიქადულად ჩემდა დღეს ამას ქრისტესა, რამეთუ არა ცუდად ვრბიოდე, არცა ცუდად დავშვერ, არამედ დაღა თუ შევიწირი მსხვერპლსა მას ზედა დამსახურებასა სარწმუნოებისა თქვენისასა, მიხარის და მიხაროდისცა თქვენ ყოველთა თანა. ეგრეთვე და თქვენცა გიხაროდენ და ჩემთანა გიხაროდენ. ხოლო ვესავ ქრისტე იესოს მიერ ტიმოთესაცა ადრე მოვლინებასა თქვენდა, რაითა მეცა გულხიარულად ვცნა თქვენთვის, რამეთუ არავინ მაქ სხვაი ერთგული, რომელმანცა თქვენთვის გულითად იზრუნა. რამეთუ ყოველნი თავთა თვისთა ეძიებნ და არა ქრისტეს იესოისა. ხოლო გამოცდილება იგი მისი იცით, რამეთუ ვითარცა მამასა შვილმან ეგრე ჰმონა ჩემთანა სახარებასა მას. ამისა უკვე ვესავ მივლინებასა, რა ჟამს განვიგო თავისა ჩემისა მისგან. ხოლო ვესავ უფალს და ვითარმედ მეცა ადრე მოვიდე. უმჯობესადრე შევრაცხე ეპაფროდიტეს ძმისა ჩემისა და თანა შემწისა და თანა მოსაგრისა ჩემისა, ხოლო თქვენისა მოციქულისა და მსახურისა მის სახმართა ჩემთაისა მოვლინებად თქვენდა. ვინაიდგან სურვილეცა იყო თქვენ ყოველთა ხილვა და ზრუნვიდა, რამეთუ გესმიოდა ვითარმედ დასნეულდა და ნამდვილ დასნეულდა ვიდრე სიკვდიდმდე, არამედ ღმერთმან შეიწყალა იგი და არა ხოლო თუ იგი, არამედ მეცა, რაითა არა მწუხარებაი მწუხარებასა ზიდა დამერთოს. მოსწრაფეთ უკვე მივავლინე ეგრე, რაითა იხილოთ იგი და კვლად გიხაროდეს და მე უჭუ ვარ ვიყო. შეიწყნარეთ ეგე უფლისა მიერ ყოვლითა სიხარულითა და ეგე ვითარნი ეგე პატიოსნად იპყრენით. რამეთუ საქმისათვის ქრისტესა სიკვდილადმდე მიიწია წინა დაპყრობად სულითა, რაითა აღავსოს თქვენი იგი დაკლებული ჩემ და მომართ მსახურებისაი.